დილა მშვიდობის მიესალმები სრულიად საქართველოს. ჩვენ ახლა იმყოფებით ნოჩა გალერეაში და დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარი იქნება ამ გალერეის დამფუძნებელი და მხატვარი ქალბატონი ნინო ჩაკვეტაძე. დილა მშვიდობის. მოგესალმებით. ქალბატონინო, პირველ რიგში გილოცავთ ამ ძალიან ლამაზი გალერეის გახსნას და მაინტერესებს რატო გადაწყვიტეთ რომ გაგეხსნათ გალერეა? გალერეის გახსნა გადავწყვიტე დაახლოებით 1 წლის წინ მომივიდა ეს იდეა. იმის გამო რომ ხშირად მწერდნენ და მეკითხებოდნენ სად მოვიდეთ სანახოთ ნახატები. ყველა სახში ვერ პატიჟებდი რა თქმა უნდა. თუმცა იყო ესეთი შემთხვევები, თუ რას სრულიად უცხო ადამიანი მიმიყვანია, რომ დაეთვალიერებინა და აი ამის გამო მოხდა ეს იდეა. ეს ძალიან კარგი იდეა მოგხსნით თავში და მაინტერესებს სახელი არის ძალიან საინტერესო და რატო გადაწყვიტეთ რომ დაგერქვათ ნოჩა? ძალიან დიდხანს ვიფიქრეთ ამაზეც. სახელის დარქმევაზე ბევრი ვარიანტები ქონდა, მაგრამ ბოლოს გადავწყვიტე, რომ ჩემი ხელმოწერა არის ნოჩა, უკვე დიდი ხანია, დაახლოებით 20 წელია ესე ვაწერ და ეს ხელმოწერა მომიფიქრა ჩემმა მეუღლემ, მან დამარქვა ეს სახელი და თან მე როგორც მე დავაფიქსირეთ, რომ ეს არის ჩემი ინიციალებით, ნინო თარის ასული ჩაკვეტაძე. ძალიან საინტერესო. თან ამ ხელის მოწერას აქვს თევზის ფორმა და თევზი გვიყვარს საერთოდ, მე და ჩემს მეუღლესაც ის მეთევზია, მეთევზების ხატვა მიყვარს და ესეთი სიმბოლური დატვირთვა აქვს ამ სახელწოდებას. ნუ ხოლმე ისტორია ქონია თქვენი სახელი. ის რა მაინტერესებს ქალბატონინო, აი როგორ შეიძლება რომ მოვიდნენ, ყველა ადამიანი შეუძლია თქვენ გალერეაში მოსვლა, ზოგადად თუ ისაც უნდა დათვალიერება თქვენი ნახატების, თუ როგორ ხდება? რა თქმა უნდა, ყველასთვის ღიაა ჩვენი გალერეა. მუშაობის დღეები გვაქვს სამშაბათიდან კვირის ჩათვლით, ორ შაბათი გვაქვს დასვენების დღე, 12-დან 7 საათამდე. ნებისმიერ მსურველს შეუძლია მოვიდეს და დათვალიეროს და ისწავლოს. შეძენის ვარიანტი როგორ ხდება? თუ უნდა თორში, თუ იმ მომენტში არის გასაყიდვი ნამუშევარი, რა თქმა უნდა შეუძლია შეიძინონ კიდევაც. აი ეს ნამუშევრები ხო თქვენ რასაც ხედავს ჩვენი მაყურებელი, თუ არის შესაძლებელი რომ მე მომეწერო სიტყვაზე რომ შევიძინე. აქ წარმოდგენილი ნამუშევრები, ესე იგი ზოგიერთი არის გასაყიდათაც, იყიდება, ზოგიერთი არ იყიდება. ანუ ნაწილი იყიდება, ნაწილი არ იყიდება. მე საინტერესო, აი მოდი უფრო კარგად ვაჩვენოთ ჩვენს მაყურებელს. აი რის მიხედვით არის თქვენი ნამუშევრები საერთოდ გაკეთებული? რის მიხედვით ხატავთ? საიდან მოგდით იდეა ზოგადად? საერთოდ მე როგორც შეამჩნიეთ, ბავშვების ხატა მიყვარს ხო. ეს არის ჩემი ბუნებრივი, როგორ გითხრათ, ამის მიგნება არ დამჭიროებია ფიქრი და აი რაღაცასთვის რომ მიმეგნო რა ისეთი. ეს არის ჩემი ბუნებრივი მდგომარეობა. ანუ მომწონს უბრალოდ რომ ბავშვების შესახებ ხატო და ვხატავდია. თქვენ ასევე გაქვთ როგორც ვიცი მე სუვენირები ბავშვებისთვის, ხო? ბავშვებისთვისაც და დიდებისთვისაც. ხო, აი გალერეაში რომ მრავალფეროვნება ყოფილიყო, გადავწყვიტეთ რომ რაღაცა კიდე დაგვემატებინა გარდა ნახატებისა. და ძალიან ლამაზი ჩანთები გაქვთ, მაგრამ მინდა რომ არ ვაჩვენოთ ახლა ჩვენს მაყურებელს, იმიტომ რომ მეორე ჩართვაში ხო შეიძლება რომ ვაჩვენოთ. რა თქმა უნდა, გაჩვენებთ ყველაფერს, რაც გვაქვს გალერეაში წარმოდგენილი. ძალიან კარგი. მაშინ ჩვენ ახლა დროებით დავემშვიდობოთ ჩვენს მაყურებელს. მეორე ჩართვაში ძალიან საინტერესო ჩართვა გელოდებათ, რადგან უკვე ქალბატონი ნინო გვაჩვენებს ძალიან ლამაზ ჩანთებს და ასე თქო სუვენირებს ბავშვებისთვის და არა მარტო ბავშვებისთვის, უფროსებისთვის. დროებით. მადლობთ.